ჩვენს არ თქვა ყურადღებით ვადევნებთ თამაშ თვალყურს ჩვენ და ვერენ ამაში ატარებენ მონიტორინგს. დღეს იყო მორიგი სამუშაო შეხვედრა ფარმინდუსტრიის წარმომადგენლებთან და სააფთიაქო ქსელების მმართველებთან. ეს არის ბოლო თვეების განმავლობაში რიგით რამოდენიმეჯერ შეხვდით მათ. განხილული იყო მიმდინარე საკითხები, ის საკითხები, რაც მოყვა პირველი კვირის განმავლობაში რეცეპტების ინსტიტუტის აღდგენას. ჩვენ გვაქვს ერთმანეთთან ძალიან კარგი თანამშრომლობა, მათგან მივიღეთ წინადადებები, რომელსაც კონკრეტული სახით დღის განმავლობაში მივიღებთ. ეს ეხებოდა რამოდენიმე დასახელების მედიკამენტის გადატანის შემოთავაზებას რეცეპტით გასაცემიდან თავისუფლად გასაცემში. ამაში არანაირი შეზღუდვა არ არის. შეგახსენებთ, რომ 1 სექტემბრამდეც კი აგვისტოს განმავლობაში რამოდენიმე ასეული ასეთი ცვლილება განხორციელდა და თითოეული მათგანი მიძღვნილი არის, მიმართული არის პაციენტის კომფორტული და უსაფრთხო სამედიცინო მომსახურებისათვის. ძირითადი საკითხები, რამოდენიმე საკითხი იყო, რომელიც პრინციპულად შეგვიძლია გავანაწილოთ, ასე ვთქვათ, სამ ბლოკად. ერთი იყო ამ მედიკამენტების ნაწილის გადატანა ჯგუფიდან ჯგუფში, რაზეც ეს მიმდინარე პროცესია, სექტემბრამდეც ასე იყო და ვერანაირ შეზღუდვას ვერ ხედავთ. დღის განმავლობაში მოგვასწრებთ ამ სიას და დღეს გავაანალიზებთ. მეორე ჯგუფი იყო ის, რომ ექიმები მიდიოდა ხშირად ექიმებისგან არასრულყოფილად გამოწერილი რეცეპტები. ამაზე შევთანხმდით კომუნიკაციაზე და კონკრეტულ რეაგირებაზე. ეს ჩვენ ისედაც ვიცოდით და ამაზე ვზრუნავთ. საბედნიეროდ ეს ერთეულ შემთხვევამდე ჩამოვიდა და მესამე ბლოკის საკითხების იყო, რასაც წამოაყენეს, რომ უფრო მკაცრი კონტროლი გაგოხორციელებია იმ აფთიაქებისადმი, რომლებიც დარღვევით ახორციელებენ ამ რეგულაციას. და რა თქმა უნდა, ეს ჩვენ მოვალეობა არის და ასეც მოვიქცევით. რაც შეეხება ამას, რომ ეს არ იყო მომზადებული, ასეთი თემა არც დღეს და არც წინა შეხვედრებისას არ გაჟღერებს. ბოლო პერიოდში ხშირად და სხვადასხვა წყაროებიდან ვისმენთ იმის საფრთხეებს და ლამის დადასტურებას, რომ ამ რეცეპტების აღდგენა გამოიწვია მედიკამენტების გაძვირება. მეც არაერთხელ გამისვამს ხაზი, რომ ეს ასე არ არის და დღესაც ყველა წამყვანი ფარმინდუსტრიის ძირითადი, ასე ვთქვათ, მოთამაშეები ადასტურებენ ამას, რომ არანაირი ტენდენცია გაძვირების არ არის. მინდა გთხოვოთ თქვენ როგორც ჟურნალისტებს, როდესაც აფიქსირებთ ხოლმე და უშოთ იმას, რომ მოიმატა მედიკამენტებზე ფასებმა, ეს არ იყოს გადაუმოწმებელი ინფორმაცია, იმიტომ რომ ყველა ინფორმაციის საშუალებაში ჟღერდება, რომ მოიმატა. ჩვენ ინფორმაციით არაფერზე ფასი არ მომატებულა, პირიქით უფრო დაიწია. არც არანაირი დეფიციტი ბაზარზე არ შეიმჩნევა.